კონიაში კლასიკური მუსიკის ფესტივალ ღამის სერენადების მეოთხე სეზონი იხსნება ფესტივალის ფარგლებში საქართველოს მისი უცვლელი სამხატვრო ხელმძღვანელი ლიანა ისაკაძე ეწვია. ღამის სერენადებში მუსიკოსებთან ერთად მონაწილეობას პანტომიმის თეატრის მსახიობები და ქართველი მხატვრებიც მიიღებენ. წლევანდელი ღონისძიება საქართველოს პატრიარქის ილია მეორის აღსაკრებიდან 35 წლის იუბილეს ეძღვნება. Классикури музыкис фестивальс, რომელიც პირველად 1982 წელს ბიჭვინთაში ლიანა ისაკაძის ორგანიზებით მოეწყო, გონიოს ციხესიმაგრე მასპინძლობს. მასპინძელი ამჯერადაც ვირტუოზი მევიოლინეა. Წელს იქნება ძალიან საინტერესო იმ ხრივ პირველ კონცერტს მაგალითად დირიჟორებს ვერბიცკი და მასთან ერთად სულისტად დაუკრავს ანდრეი გავრილოვი, რომელიც არის თემსოფლიოს ძალიან გათხული გენიოსი პიანისტი. ფესტივალის საბაზო კოლექტივი გასულ წელს ჩამოყალიბდა, სადაც სოციალური ქსელი საშუალებით დამეგობრებულმა მუსიკოსებმა მოიყარეს თავი. ფეისბუქის ვირტუოზები, რომლებიც არიან ძალიან სრულიად მუსიკოსები ლონდონიდან, ნიუ-იორკიდან, პარიზიდან, გერმანიიდან. ლევანდელ ღონისძიებაზე ლიანა ისაკაძე გულშემატკივრის წინაშე მწერლის ამბულაში წარდგება. მის მიერ სხვადასხვა დროს შექმნილი ჩანაწერები მუსიკოსის მეუღლემ თამას ჩაჩავამ ერთ წიგნად შეკრა და მედიტაციები დაარქვა. ღამის სერენადებში წელს უმცროსი ამირან შალიკაშვილის ახალი სპექტაკლი წარდგება პანტომიმის თეატრი. ბუშტია, რომელიც ჩამოვიტანეთ ჩვენ ამერიკიდან. Да шик шедес мсахიობი და თამაშობს. თამას სანტურაჟი დაყვებიან ეგ ჩარლი ჩაპლინი პიერო. საფესტივალო დღეების განმავლობაში გონიოს ციხესიმაგრეში ქეთი მატაბელის, გია გუგუშვილისა და შალვა მატუაშვილის ნამუშევრები იქნება გამოფენილი. წარმოდგენილი გვექნება 5-5 ნამუშევარი თითოეულ მხატვარს. მე ვარჩიერო კომპოზიციები წამომეღო. ცადეთ რომ შეგვერჩია ესეთი ნამუშევრები, რომელიც მიესადაგებოდა ამ იდეას. მე თვითონ ძალიან საინტერესო, როდესაც ეს ხდება გონიოს ციხეში. Шубертის, ჩაიკოვსკის, ბეთჰოვენის, შოსტაკოვიჩის, მენდელსონისა და ბრამსის ნაწარმოებებს გონიოში 25-დან 28 აგვისტოს ჩათვლით ლიანა ისაკაძესთან ერთად სოფლიოს წამყვანი მუსიკოსები შეასრულებენ.